გამაფრთხილებთ, არ უნდა გამაფრთხილოთ. ვაიმე გული, წნევა მაქვს, აი 200-ია მივიდა წნევა ბიჭებო. ნეტა, ჩემი სიკვდილი რატო არ მეის? რა უნდა ამას აქა, ჰა, მარო სად არის? გაიყო გოგო დედა შენი აქედანა. იმე, მაგის გაყვანა რა თვლიდა, მე თვითონ გავალ, ხო, ხო. გამა მივიდნენ ესენიც, აი გულიაშვილი და არაბიძე. ხო, ეხლა შენა მოდი კაცო სააყოლე რა. ვინ არის ესა კაცო ეკა დამადგა იასაოლივითა თავზე შამა მივივა და. საიდან მოხვედი საერთოდ? მიდი ა გაიცი როგორ იყო? მიდივარ, ხო, რა იყო? ჰა, ხო. მუშინ გაუშვი კაცო თავის დასთან ახმეტაში. თავის დის მამამთილის წლის თავი იყო. რატო არ ჩააყოლე შიგა რა უნდა ნუ რა რას დადის საქმე ნუ რა? ან რა ფერზეა რა არის ნუ? ვა! ეტყობა ჩამევიდა წუხელივე. ჩვენ რო ვსვამდით. უჩხუბია იგი რა. თავის დასთანა? არა, დამკვრელებთან. ხო და ფრთხილად იყავი ზამია თქვენ რომ შარში არ გეხსნით რამე შეგარი. ეს აბა თუ დალია იწევს ვიჯო მუსიკოსებზე იწევს გეუბნები რო ვაკვირდე მე ავაგეგადრე. რასა ლაპარაკობ, გოგი არ გამიტყიპოს ახ ამაგანა თორე. ჰა, არ მამიშხა მახასიათი კაცო. რეგიონალურები რა წინა. წინო სიდედი შამოგივარდება. რა ხასიათი უნდა შაქ ერთი ვერ გავიგე. მე მოგიყვან ძამია ხასიათზე. შენ მართალი ხარ, მაგრამ ნუ გეშინი აგერა ვარ მე. შენ მე ვიწყო. აი მოგიყვან ხასიათზე. აგერა შენ მეცნიერებმა მონღოლეთში მამიყვანა ხასიათზე. მონღოლეთში ხო, გიждები ჩვენა კახელები მონღოლეთში. აი ეგ დაჯი ხანდახან ბიჭო მგონი ხარ იმერელი რა პერცა მოგვიძიელდება მე. შენ მონღოლეთში რა მოხდა? რა? ორკლანჭიანი დინოზავრის უნიკალური სახეობა აღმოაჩინეს. ორკლანჭიანი? ორკლანჭიანი. რა იყო თო ჭაჩილაზე მააჭრეს დანარჩენები? დურგალი იყო ეტყობა ეგ შომეძაღლი წინა ცხოვრებაში. რა ვიცი ზამია, მე მაგალითად ორკლანჭიან დინოზავრს არ ვეძახი დინოზავრს რაო. დინოზავრები იყო სათაფლიაზე რო დაჩერჩეტობდნენ. ოთხიანები, ექვსიანები. მაიცა, შენ ახლა იმით თქვა კიდე რომ დინოზავრები ქუთაისში მართლა იყვნენ? დედა, ბიჭო, ელაპარაკი ახლა ამას. სანამლიაზე როა იმხელა ნაკვალევი? მამუა ჩემი სხვა არ გონია აი შენ. არა, ეხი 59 გონდა გოლიასაც, მაგრამ. აა, კარგი ბიჭო, კარგი რა. ანუ შენ იძახი რომ ნაღდია ეგა? დედა, მე კი ძამია ნაღდია თქო, მაგრამ სათაფლიდან რომ მონღოლეთში გადასახლდები, გადაშენდები, აბა რა გემართება? ო, ალბათ. რა ჟანდაბა უნდათ იქ რა რომ დაადებენ თავს ციბაძის მომზვერი. კახეთშიც იქნებოდა ეგა ნამყოფი. კახეთში საიდან იქნება? სათაფლიიდან, ნუ. მონღოლეთამდე ყველაზე მოკლე გზა ჩვენგან არის. ეგრე გადის. გადმააბოტებენ ალაზანზე, იქიდან კასპიის ზღვას გამავლიან ყაზახეთი და მონღოლეთი იქვე არ არის. მართალი ხარ ჩემო ძამია, შენ მასე იქნებოდა, მაგრამ ორი კლანჭი მაფიქრებს მე, სადზე იღეს დანარჩენი? შეიძლება ჯიშია ეგეთი. აი, კოლა ხო იცი? ხო. მაგას ექვსი აქვთ იქ. ბალღობაში ვანაოდი თევზაოდი და იქ დავინახე. და დაუთვალე თევზაობისასა ჩუმად. ექვსი აქვს ძმაო ნაღდია. ეგრე აქვს აი ეგრე გადამოდებული. ხო. ჩაინიკაი ოთხი. რა ბარი გაგიგია? დინოზავრისა გაუკვირდა. ჩამოგითვალე ბიჭები? ხო, ჩვენ გვაქვს საშუალება ხუთი. ხო. მე მაინც რა მგონია ძამია იცი? რა? სამკლანჭიანი იყო, მაგრამ მერე ადიდასმა უჩივლა და თვითონ მიაჭრეს იქ. გაიცა, გაიცა, ნუ მაიმუნებ რაღაცასაც შენა ეხლა. სად იყო მაშინ ადიდასი? რავი, ხასიათი გამიმუშა სიდეს დრმაიო და ხო მოგიყვანე პატარა ხასიათზე. ხო, ხო, ეგრე ხო, მაგარი ხარ. საღამოი პურმარილი არის ჩემზე. არა, ეგ ცუდი იდეა. სხვა დროს ხო სულ მე გვისურვებ. კარგია რომ შენ თვითონ აიხვდებიო და განვაგრძობ ჩიტოვიჩ ეხლა მე გეგონა რომ ამბებსა. კი ბატონო. უღორე, დამეგედე ყურე. გერმანიაში. ნახეთ. ხო, 66 წელი ქალი მეათე შვილი დედა გახდა. ე, მაგას ვიძახი მე სულ. იმიტოა კარგი აწყობილი ქვეყანა. აი არის, ხო. სხვა რამეზე კი არ ფიქრობ ადამიანი. მიდი და მიდი, აკეთე ბავშვები იყავ ბედნიერი. ბიჭო, ჩიტოვიჩ, ეგ ქალი 66 წლის თუა. შვილიშვილებიც ხო ეყოლება, არა? შვილიშვილები რა არ ეყოლება, შენ გაიგო, აა და შვილიშვილებთან რომ მივა ეგ ქალი და ბალღი რო დაიძახეს, დედა დედაო, ბებო ჩამოიდაო და საიდანაო? სოფლიდანაო. არაო, პაპაჩვენიდანაო. ჩამოიდა. უიმე! უიმე, უიმე, რაც იძახიან ხალხნო, რაც უსიტყვებს ამბობენ, ეგეთი რამეები შეიძლება აქა? აი და მამას შორე ეგ ქალი აქედანა ვინ გამოუშვა? გოგო, შაიყვანე შიგნი, ხო იცი რომ უნძრახათა ვარ და არ ველაპარაკები. მე თქვენი გაყვანა სულაც არ მინდა, მე თვითონ გავალ. უიმე, როგორ მომისმენა ეგეთ ცუდ სიტყვებს, აჰა, წავედი, მე თვითონ წავედი. ვაიმე, ვაიმე, რეებს ამბობენ. არ არის ბიჭო, მარია. რეებს, არა ცხვენიათ ამათ. არა, არ გაჩერდება, არ გეგო. ჩასუთქულის ლაპარაკი. ო, ეგრეა, ეგრე. ხო გამათავა, კაცი. მარუ არ არის სახლში, ზამია თუ არა, რა არ გააკავებ და ბაზარში არ გოუშვი შენ. შენ დინოზავრი კლანჭებ რო ითვლიდი, კლანჭები ამისა უნდა ნახო. აი. აი ეგრეა, თითები. ერი ერთიდათ რომ მოგვირდა დავასხებ მაგას წალდი. რაღაცა უნდა მოუხერხო. დიმა, მიდი მიხედე, იო. რა გაციდებს? აი ხა ყველაფერზე ცუდად რო გაქვთ მოწყობილი გონება. ან არდი ეთამაშე, ან შაშკი, რავი. შენ ტოლაა ეგა და მე რავი, რა ერთობით თქვენა, მე რავი კაცი. დედა რაღა ვქნა ბიჭო, დედა რაღა ვქნა, ჩამისჯალა ფაქტიურად ბიჭო ამ ქალმა ეგ გადაცემა რაფერს შემოვარდება, ბიჭო, აწყვეტი. შენ გადაცემა ჩაგიშალდა, ცხოვრება ჩამიშალა და ამიშალა, რე ესე და ჩაშალა ე. მოდი გავაგრძელოთ. იდი თუ აი ახლა მე 66 წლის ასაკშიო გააჩინაო, ხო ვამბობდი? ხო. ანუ ჩვენა კიდე გვაქვს შანსი რა. დედა ჩემი სიკვდილი, ვის, მე და შენ, ვი? შენა ბიჭო, ცოტა მართლა ნორმალური ხარ შენ, ა? მე და მარო შეჩემისა, შენ რა შუაში ხარ, კაცო? მე ქე გამისქდა გული და მე დამასხა სიმძიმის მაგრამ. გაჩერდი ბიჭო, მიდი შენ ამ კოლეთა უნდა დარჩე ექვს თითათა. ჩვენ საქმე გვაქვს მე და მარო. თქვენ როგორ ერი გამრავლეთ ზამია და მე სულ არ გადმოალაგანა მაგით უშველი საქმეს. გააგრძელე. ეგ შენ. კაი, გავაგრძელებ ახლა მიმოხილვას აგერ. ამჯერათა მომხენი აგერ, ამჯერად. ვარჯიშობ, ჯო საღამოით რა გავაგრძელო, მე განავხუმრო. ნუ, აი, ეგრე უნდა ეგ. ხო ივარჯიშე, სხვა ფერი. წყალი უნდა შეიტყუა, მარო რა ვარ საქმე. ცურვით ფაღაყური. შეხედე, მამხედი აგერ, ახლა ისტორიულ ფაქტებს მინდა შევეხო ჩემო ძამი აქანა. შუა საუკუნეებში, შუა საფრანგეთში გაასამართლეს ხოჯუები, რომლებმაც ყურძნის მოსავალი გაანადგურეს. იცოდი შენ ეს ამბავი? ყურძნის მოსავალი, უი მაგათი დედა კი. რა თუნდა მაგაი გასამართლება, რო მიაყენე კედელზე და დერიე ჩუშტითა. ლაპარავა, ვი. რაო რა მიუსაჯებს ხოჭოებსაო? რას ამბობენ, რა წერია მანდა? რაიო და ჩუსტი არ იყო მაშინ ჯერ გამოგონილი. აჰა, ხო. ხო და ჩამოხშობა არაც და არც ერთს. არ ამ ხოჭოებისთვის მომხედი აგერ ყოფილა მეორე სუდი მოსტი და ვინ დეიდობდა ვი მაგე. ხო. და პირველად რაზე ისხდნენ, რაზე ისხდნენ? ნაკელის უკანონო შეგროვება შენახვა. აჰა, მე და შენა მე კიდე შაბიანითა და კირით დავდემ პარაზიტებსა ვენახი და მაინც ვერ გამოულიე. უჩივლებ და ეგ არის დავისვენებ მეცა, მაგრამ რო გაასაჩივრო? მაგის ვარიანტი არ არის ძამია. იმ ხოჭოებსაც გეუნონა თურმე გასაჩივრება შუა საუკუნეების საფრანგეთში, მაგრამ ვერ ქნეს. რატო? ლაპარაკი არ იციან, იქ ხო და ძალიანაც კარგი. შევცვალოთ თემა. მიდი. აი ახლა შენ უნდა განერეულო ცოტა და აი ახლა გამაგედი. მარტი თვეშიო ხაჭაპური მომზადებდა გაძვი და ინგრედიენტების გაძვირების გამო. დედა ბიჭო, არა და ბიჭო, ახლა ვაპირებ. გაჩერდი, არა ეთქვა, მე ვიტყვი. ეხლა აპირებდი ჩვენ დაპატიჟება შენთანა და რა დროი ხაჭაპურის გაძვირება იყო, არა? საიდან შენ? დაგიწველდა მეთოდები, ჟიტოვიჩ. რისი დამპატიჟებელი ხარ შენა? გაჩერდი ბიჭო, გაჩერდი. მედი არ მაქვს ბიჭო, მე არაფერში, მაგრამ მე ისა შეხედე რა, გუშინ წინ ვიყავ ბიჭო დიდუბეში და იგივე ღირდა იგივე ხაჭაპური და რა ბიჭო, რა უნდა დიდუბის ხაჭაპურში ყველსა? მაკარონი კი არ გაძვირებულა, ყველიო. არა და კაია ვი. მთავარია მაკარონის ფასი შევინარჩუნო და ქე გამწყინდე მამასობაში იმერია და ყველის გაიაფთებ აბა რა იქნება? ხო. რა ვქნათ აცი მე მომხედი ამიმუშავრა სარეწყვეტ ხაჭაპურიო ხან იგიო. რაც კიდე დავიწყოთ ვახშამი რაღაცა. ჰალა დავიწყოთ, მაგრამ გუშინ რო გავაშლე მარუსა ექვს კაცზე და მარტო მე და შენ რო შევრჩით ერთმანეთსა. ერთი კითხი ამათა სადა ბრძანდებოდნენ? მე არ ველაპარაკები. როგორც ჩამჩნდი, აი დღეს უკონტაქტო ვარ ამათთან. შენ აკითხე, მიდი. მე სა იყავთ მის თქვენ? სა ჯერ შეძობ თქვენ რო დაადებთ თავს და მიდიხართ დავადიხართ კაცო. ხო. კაი შეხა გეიყუჩები, მე კი არ გამეიღებ ახლა ხმას. მე ვიცი, მე ვიცი სადაც იყვნენ, ხო. გამოიტყო რა ისევ ესა. ე ბიჭო, რაღაცა იქ რომ მართლა იცი სად გისმენთ ქალბატონო ეთერზე ეთერი. სადა ბრძანდებოდნენ და თელავში აი ცირკი რო ჩამოდის შაპიტო. ხო. აი იქა ბრძანდებოდნენ და მთელი ღამე ცეკვავდნენ იქა, ხო. რას ამბობ, ქალო, ესე იგი თანა ქეიფობდნენ თან ამბები იქ, ხო, ცეკვავდნენო, ხო, ხო. ერთი ამაიღე ხმა, რა ხდებოდა გუშინ შაპიტოში? ცირკში ვიყავით გუშინ. დაიწყეთ არა მუშაობა უკვე, სწორია. ხო ვამბობდი არა, ხო სიმართლე. რა ხდებოდა? ცირკი იყო ჩამო, ბოშები იყვნენ, ბოშები. მე მერე? მერე ჩვენ გავაკეთეთ ბოშური სიმღერა, მოვასმენინეთ, მოეწონათ, მერე ვიცეკვეთ, ვიქეიფეთ, დავლიეთ. ანუ პრემიერა იყო იქ? სიმღერის პრემიერა ქონდა. ნუ მაგათი მუსიკა არის, ცნობილი სიმღერა, ტექსტი არის სალო სივარდიაშვილის, ჩვენი პროდიუსერის, ჩემ მეუღლის, აბა უცებ დაწერა იქ მეთქი, ჩამოვიდა ცირკი. ხედავ შენ. ტექსტი დამიწერე მეთქი და კი ბატონო და უცებ გავაკეთე. ხო, ეგრე იყო. ვიდეო მტკიცებულებებიც მაქვს. მინდოდა თქვენ საეთეროსაც კი გადავეცი. ხო, გედე. გედე, ებას რამე დაამაგნე. ხო, საეთეროს ეთერა გადაიცემდა, ჩააწყო უკვე. ხო, აბა რა. ერითმება. კარგი, მიდი, შადი, გაპატიებ ყველაფერსა და შემოვალ. დაადგი კარტოფილი. კარგია, კარგი, რა, წავიდე. ახლა ეხლა მე ვიდეოსა. მე ეწონებათ ხალხსა სასჯამ საღამოთი. არა და მე ვსვამ ჩემ ღვინოს. მე დამიშალე ძო ღვიზლი ხალხი დადის ერთობა ქეიფობს ზოგს პრემიერა ვის და მე ღვიზლი მეშლება. არ დალიო ძმო. გეხვეწება მე? არა, ღვიზლი ისე მეშლება განძალება შო. კარგი. მოდი მანახე ბიჭო გავთავდი კაცი. მიდი ჰა, ნახოთ აბა პრემიერა.